Εκόμετροι. Κάρσατσάβι ζόλεβι ή τσαυσνίαταξ. Ουναρτσούνευς να αγωπιερεύας. Να αγωπιερινίαταγι. Κάρκι μαμαύλης γαραντία. Თბილისის მწვანე საფარის განახლება შევსება გრძელდება. გარკვეულ ნაწილში უკვე დაირგო სხვადასხვა სახეობის ნერგი და რა ეშველება ცენტრს. Დედაქალაქის ფარგლებში არსებულ თუნდაც იმ რეკრეაციულ ზონებს, რომლებიც წლების მანძილზე დედაქალაქის ფილტვების როლს ასრულებდა. Და სადაც ამ გამალებული სააგარაკო მშენებლობებია და ისე მწვანე საფარის განადგურების ხარჯზე. Რა სითხოს საზოგადოება, როგორ და დროის როგორ მონაკვეთში განხორციელდება ჯერ კიდევ განხილვის პროცესში არსებული მნიშვნელოვანი პროექტები, ვერესხეობის განვითარებისა და დედაქალაქის განვითარების გენგეგმა. Программа Экометрия და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგესალმებით. Როგორც უკვე მიხვდით, ისევ თბილისის და ისევ მის ეკოლოგიურ პრობლემებზე ვისაუბრებთ. გაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნინო სულხანიშვილი, თბილისის მერიის გამწვანებისა და ეკოლოგიის სამსახურის უფროსი. Да კიდევ ერთ სასიამოვნო ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, ჩვენ აღვადგინეთ ეგო ვიქტორინა რუბრიკა, ასე რომ მომზადეთ ვიქტორინისთვის და პრიზისთვის, ვინც გვიყურებს ახლა ამ ეტაპზე, ჩვენ მოგეხსენებათ ინტერნეტ რადიოა და ინტერნეტით გვიყურებენ, ჩვენი ყურება შეგიძლიათ FM 104-ზე, შესანიშნავი პრიზია, ეს გახლავთ მამალი, მომავალ წელს მამლის პრიზია, ეს არის ბაზლი, ანუ ასაწყობის სათამაშოები, რომელი ჩვენთვის ამჯერად თქვენ ტვის და ეკოვიქტორინისთვის დააწესა სოციალურმა საწარმო კოდალამ, რომლის დირექტორი ჩვენ ამას წინა გადაცემაში ყვავდათ, ეს შესანიშნავი სათამაშოები და არა მარტო ასეთი, თქვენ მთელი ორი თვის მანძილზე გვექნებათ საშუალება ითამაშოთ ეკოვიქტორინისთვის, მოიგოთ ასეთი სათამაშოები. ეს არის ამას ამზადებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, არაჩვეულებრივია, არის ბუნებრივი საღებავით ამზადებული ბავშვმა ის და სათამაშოებია ბავშვმა პირში რომც ჩაიდოს ხელზე. ეს არ არის საზიანო, პირიქით ძალიან კარგია და უამრავი ასეთ სათამაშოა საახალწლოდ თქვენგან კარგი შემოთავაზება აქვთ ამას გაცემის სრულობის დროს. გაცნობებთ როგორია ეს და ეს ყველაფერი არის და ჩვენ ყველა უნდა ვიცოდეთ რომ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ქართულ პროდუქციაზე. მოგეხსენებათ სათამაშოები რის ნებისმიერი სათამაშო მოცაც დღეს ბაზარი გვთავაზობთ. რისკებთან არის გარკვეულ რისკებთან დაკავშირებული და აი თუ ქართული იქნება ეს სათამაშო ეკოლოგიურად სუფთა მე მგონი სწორ არჩევანს გააკეთებთ. ამით ავეხმარებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებსაც. თქვენი მედია კითხვა გექნებათ ქალბატონ ნინოსთანაც, იმიტომ რომ თბილისი უკვე ეს აღარ არის მხოლოდ დედაქალაქი, ეს არის თავგომბალად ქცეული ქალაქი, მაპატიეთ ეს ტერმინი რომ ვიხმარე, მაგრამ დღეს საქართველოს დიდი ნაწილი თბილისში ცხოვრობს, ასე რომ ყველას გვეხება ის პრობლემა, რაც თბილისს აწუხებს. დაგვირეკეთ 2-42-91-92-92-92-92. ქალბატონ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მოდით დავიწყოთ სასიამოვნო ინფორმაციით. ტერიტორიის ნანაწილი გამწვანებს და ახლაც მიმდინარეობს სამუშაოები თუ არა და რა სახეობის ენერგები დაირგო თბილისის შემოგარენში და საერთოდ არამარტო შემოგარენში. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ზოგადად იმისთვის, რომ ესეთი კარგი გადაცემა გაქვთ და ყოველთვის აშუქებთ გარემოსდაცვით საკითხებს. მართალია, საშემოდგომო რგოები ჯერ კიდევ გრძელდება, დაახლოებით 10 დეკემბრამდე ალბათ ქალაქში არის ისეთი პირობები, ამინდი, რომ შეგვიძლია გავაგრძელოთ რგოები. ამ სეზონზე 80,000 სხვადასხვა სახეობის ნერგი დაირგება ქალაქში. დიდი ნაწილი უკვე დარგულია. რომ ტერიტორიებზე ქალტენინა დარგული ეს როგორც თბილისის ზღვა ერთი კიდე? თბილისის ზღვა, თბილისის ზღვის პატარა ზღვა სადაც არის, აი ჩრდილო დასავლეთით მიმართულებით ჩვენ გავაკეთეთ სანიტარული ზონა რეალური, სადაც ძალიან ბევრი ნერგი დაირგო, იქ გავაკეთეთ
თავიდან ისეთი ახალი პროექტი ქალაქისთვის, ზეთისხილის ბაღების გაშენება, ზეთისხილის ბაღები ასევე მახათას მთაზეც გაშენდა. იქ მოგეხსენებათ, არის დიდი სამონასტრო კომპლექსი და ამ სამონასტრო კომპლექსის გარშემო ტერიტორია იყო ფაქტობრივად მცენარეული საფარის გარეშე და გადავწყვიტეთ, რადგან ეს ტერიტორია იყო მუნიციპალური და არ იყო გასხვისებული და არც პერსპექტივა იყო იმისი, რომ გასაყიდ ნუსხაში, ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ზეთისხილის ბაღების გაშენება სწორედ ამ ტერიტორიიდან. არის 4-წლიანი ენერგები, საკმაოდ მოზრდილი, ბევრი მათგანი უკვე მსხმოიარეა. მომწოდებელი ამბობს, რომ არის ესეთი გამოცდილები საფუძველზე, რომ მომავალ წელს დაახლოებით 2-ჯერ მეტი იქნება ზომაში ეს ზეთისხილები, ხოლო 3 წლის თავზე თითო ძირი 2 კილოგრამ ზეთისხილს მოისხამს. თბილისის ზღვაზე ასევე დავრგეთ კედრები, ჰიმალაის კედრები, ელდარის ფიჭვი და ასევე ეს ვრცელი ტერიტორიები, რომელიც სხვადასხვა სახეობებით განაშენიან და მათ შორის გაკეთდა ესეთი ქარსაცავები, სადაც დაირგო მთრთოლავი ვერხვი. გარდა ამისა, ქალაქში ცენტრალურ ნაწილებში მოსახლეობასთან ერთად ყველა მუნიციპალიტეტში ვიმუშავეთ და ამოირჩა ადგილები, სადაც ხდება არსებული გამწვანებული ტერიტორიების შევსება. შევსება ის ხარც ეს გამოდენინო ხმელი მოიჭრება თუ ის ადრეც წინაწყობში ხმელი რაც არის ის, რა თქმა უნდა, ქალაქში ბევრია გამხმარი ხე, ისინი პერიოდულად იჭრება და ხდება ჩანაცვლება. ასევე ისეთი ტერიტორიები, სადაც შესაძლებელია კიდევ შეირგოს ხეები, ესეთი ტერიტორიების აღნოსვა მოხდა და ქალაქისთვის შევიძინეთ დიდი ზომის ხეები, ეს დაახლოებით 3 მეტრიდან 4 მეტრამდე, 3 მეტრ-ნახევრამდე და ესეც ესე მიზნობრივად გავაკეთეთ თავიდან. დავიწყეთ ჭადრების აღდგენა ქალაქში. 2000 ადგილი გვაქვს იდენტიფიცირებული, სადაც იყო ისტორიულად ჭადარი ქალაქში და დღეს აღარ არის. და დავიწყეთ ამ ტერიტორიების ნელ-ნელა შევსება, წელს 200 ჭადარი ვიყიდეთ, საკმაოდ დიდი ხეებია და თანხებთან არის დაკავშირებული. დავიწყეთ სანაპიროზე არსებული გამოტოვებული ადგილების შევსება ამ ეტაპზე. მარცხენა სანაპიროზე მე უკვე მთლიანად დაირგო მასიურად ის, რაც გაჭხილი იყო. როდესაც ჩვენ არაერთხელ ვახსენეთ მე მგონი წინა გადაცემებში, აი სავაჭრო ცენტრის გამო მაგალითად უზნაძის 2 ნომერის წინ მთლიან აღარც ერთი ჭადარი აღარ ედგა, რომელიც ძალიან ჭირდება უბანს, იმუბანს. ძალიან ბევრი ჭადარი შეეწირა ქალაქში სხვადასხვა სახის მშენებლობებს. ქალაქში ასევე დავრგეთ არღავანი, რომელიც არის ძალიან ლამაზად მოყვავილე მცენარე, გაზაფხულზე აი პურპურის ფრად ყვავილობ, შეჩნეული გექნებათ. სხვანაირად იუდას ხეს ეძახიან, ჩვენს პირობებს ძალიან კარგად ეგუება. ტელევიზიის წინაც იყო ერთი და მოჭრეს ხოთა შორის. ამიტომ არღავანი ვიყიდეთ ქალაქისთვის, ესეც დიდი ზომის ხეები, აკაციები, ასევე ქალაქის ტერიტორიაზე ირგვება თისნეკერჩხალი და კიპარისები, როგორც ჰორიზონტალური, ასევე ვერტიკალური კიპარისები. კავდენინო, აი ეს იცით რა, დედაქალაქის პრობლემა არის, მოიხსენებათ ახლა სავენტილაციო და საინსულაციო კორიდორები დაიხშო ამ გაუაზრებელი მშენებლობების გამო და აი რეაგენტი უნდა იყოს და ამდენი მანქანაა. ყველას გვაწუხებს ეს პრობლემა, რომელიც ალბათ იმედია გვაქვს მოგვარდება რაღაცნაირად, ტექნოლოგიერება იწყება და მე როგორც ამბობ საწოვის ფული საკმაოდ სოლიდურად მოიმატებს უახლოს ხანში, მაგრამ ერთი მხრივ ძალიან კარგია, მანქანები შემცირდება და რაღაც, მაგრამ აი ერთი მომენტია, ეს რეაგენტები უნდა იყოს დარგული, ამას ვთავაზობენ თქვენ წინა გადაცემაში, რომ გძანდებოდით, კითხე აი ამას აქვს მნიშვნელობა თუ არა, რომ დაირგება თბილისში რაღაცა, როგორ ჩანაცვლდება ის ხეები, რომელიც ნაკლები ამწოვია ამის ყველაფერს. რა თქმა უნდა, მწვანე საფარს აქვს გარკვეული მნიშვნელობა, მაგრამ ჰაერის დაბინძურებას რაც ეხება, აქ კრიტიკული არის, რა თქმა უნდა. იქიდან გამომდინარე, თუ რა არის ჩვენთან დამაბინძურებელი, ეს არის გამონაბოლქ ქვი მანქანებიდან. გარდა იმისა, რომ თვითონ მანქანები არის ტექნიკურად გაუმართავი, კარგი იქნება, რომ საწოვის ხარისხიც იყოს უფრო უკეთესი და ყველაზე ესეთი სერიოზული დამაბინძურებელი გახლავს მტვერი, რომელიც აი ეს ნაწილაკები 2.5 პატარა ნაწილაკები, რომელიც განსაკუთრებით საშიშია ორგანიზმისთვის, აი ამ პრობლემასთან ბრძოლა.
ესეც თბილისის მერიას აქვს გარკვეული პროგრამა, რაც ეხება სამშენებლო სტანდარტებს, მშენებლობის შეფუთვას და ასევე მშენებლობის პროცესში გარკვეული სტანდარტების დამკვიდრებას და მტვერთან ბრძოლაში ასევე გამწვანებასაც აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ასევე ქალაქში არის ძალიან დიდი ფართობი, საიდანაც ხდება მტვრის გენერირება, ანუ დაუფარავი ფართობი, სადაც არ არის ასფალტი, ქვაფენილი, ბალახი ან სხვადასხვა სახის მიწის დაფარავი მცენარეები. სწორედ ეს წარმოქმნის მტვერს მშენებლობასთან ერთად და ამ მიმართულებით არის ძალიან სერიოზული სამუშაო. მწვანე საფარს, რა თქმა უნდა, აქვს გარკვეული როლი, მაგრამ ჰაერის დაბინძურების თან ბრძოლისთვის მთავარი არის სწორედ ეს. აი გამონაბოლქვი მტვერი და რა, აი ეს თქვენ მშენებლობა ახსენეთ ქალბატონინო. ის და ჩვენს ვისაუბრეთ წინა გადაცემში ენერგოეფექტური სტანდარტები, შენობების და სამშენებლო სტანდარტები. იცით რა, მთელი მსოფლიო დღეს სხვა ტექნოლოგიით შენდება, ხო? აი ამ შემოთავ ამ ბაზარი უკვე გვთავაზობს. არც ისეთი ძვირი არ არის. ხომ არ არის მერიაში საუბარი, იმიტომ რომ სამშენებლო ნორმებზე ვისაუბრებ, შენობებს კონდეს აი სტანდარტები თქვით, იგივე პასპორტი თუნდაც ეკოლოგიურ გარე ენერგოეფექტურის სამშენებლო სტანდარტი არის პასპორტი რომ კონდეს. სამწუხაროდ ხდება ისე, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა ყოფილ პორტსაბსოთა სივრცეში, რომელსაც არ გააჩნია ევროპული კანონმდებლობა ენერგოეფექტურობის, ენერგოთასობის შესახებ. როდესაც სფერო არის დაურეგულირებელი, ძალიან რთულია იქ სხვა კანონქვემდებარე აქტებზე საუბარი. მერიას აქვს პროგრამა მუნიციპალური შენობები, რომლებიც შენდება, აი მაგალითად საბავშვო ბაღები, ეს არის მერის ინიციატივა, ყველა მათგანი შენდება ენერგოეფექტური სტანდარტით, როგორც სამშენებლო მასალით, ასევე იზოლაციის მხრივ. ასევე ჩვენ ახალი პროექტი დაიწყო მერიამ თბილისის სკოლების ენერგოაუდიტი და შემდეგ უკვე ენერგოეფექტური ღონისძიებების განხორციელება. მაგრამ ამას რომ კონდეს გლობალური ხასიათი, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია, რომ არსებობდეს ეროვნული კანონმდებლობა და როგორც ვიცი, ამაზე მუშაობა მიმდინარეობს. სტანდარტიც უნდა არსებობდეს, იგივე თუნდაც სკოლებთან დაკავშირებით, როგორია განათება, ინსოლაცია, ვენტილაცია. ამას ხოლმე მნიშვნელობა თვითონ სამშენებლო მასალები რა ხარისხისა, მერხი, გნებავთ, დაფაგნებავთ, ეს ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ბავშვების ჯანმრთელობის მხრივ და საერთოდაც. და მე ვიცი, მწვანე საფარს მინდა დაუბრუნდე ქალბატონინო. აი ჩვენ რეაგენტებზე საუბრობდით ახლა. აი დედაქალაქის ცენტრებს რა ეშველება და რა ეშველება აი იმ რეკრეაციულ ზონებს ყოფილს, რომელიც როგორც ვთქვით დედაქალაქის ფილტვების როლს ასრულებდა. შემოგარენს რა ეშველება? იქ რაღაც გარკვეული წესები თუ არ იქნა? იქ ხელოვნური ტყეებია, ხო? მოგიხსენებთ, იგივე წყნეთში ავიღოთ. აი რა ეშველება იმას და რანაირად შეხმოხდება? თანაც ძალიან დიდი ნაწილი არის გამხმარი მწვანე საფარი შესაძლებელია. აი იქ რა კეი პროგრამა აქვს? ნამდვილად სწორედ ბრძანებთ, ეს იგი ქალაქის გარშემო რაც არსებობს მწვანე საფარი, ანუ ხელოვნურად შექმნილი ტყეები, თბილისის გარშემო ბუნებრივი ტყეებიც გვაქვს, აი ეს ხელოვნური ლანდშაფტი რაც არის, რაც უკვე გარკვეულ ეკოსისტემად არის ჩამოყალიბებული, ყველა სჭირდება რეკონსტრუქცია, აღდგენა, ჩანაცვლება. ამასთან დაკავშირებით არსებობს ესეთი გეგმა, ყველაფერი თანხებთან არის დაკავშირებული, მოგეხსენებათ, რომ ყოველწლიურად არსებული ბიუჯეტის შესაბამისად ხდება გამხმარი ხეების მოჭრა და შემდეგ ჩანაცვლება. ასე მოხდა ოქროყანაში, სადაც 10000 გამხმარი ფიჭვი მოიჭრა და ჩანაცვლა 15000, როგორც წიწვოვანი, ასევე ფოთლოვანი სახეობებით. დღესაც მიმდინარეობს გამხმარი ხეების მოჭრა სხვადასხვა ტერიტორიაზე, ხდება იდენტიფიცირება ყველაზე უფრო დაზიანებული კორომების და ნუ კარგი ამბავი გვაქვს, რომ 2017 წლიდან აუცილებლად დაიწყება მწვანე საფარის ინვენტარიზაცია და ზუსტად გვეცოდინება მდგომარეობა ქალაქში არსებული მცენარეების შესახებ. თუმცა პირველ ეტაპზე არ მოხდება ქალაქის გარშემო არსებული ტყეების ინვენტარიზაცია. ჩვენ ორი ტიპის ინვენტარიზაცია გვესაჭიროება ქალაქში. ერთი გახლავთ ქალაქის თითოეული მცენარის იდენტიფიცირება, ანუ ყველა ხე ბუჩქი, რომელიც ქალაქში არსებობს, მათი აღწერა, სახეობის დადგენა, ხნოვანების, მდგომარეობის და
ქალაქის გარშემო არსებულ ტყეებში უკვე ინვენტარიზაცია ჩატარდება ეს ინვენტარიზაციის სტანდარტის შესაბამისად, რომელსაც უნდა მოყვეს ტყის მდგრადი მართვის აუცილებლობიდან გამომდინარე ტყის მართვის გეგმების შემუშავება, რომელიც არის შემდგომი ეტაპი. ამ ეტაპზე დავიწყებთ ქალაქში არსებული ხეების ინვენტარიზაციით. მოგეხსენებათ, უმნიშვნელოვანესია ავარიული ხეების იდენტიფიცირება. გვაქვს ძალიან ბევრი ვერხვი ქალაქში, რომელიც არის ქარქცევადი და საფრთხეშემცველი. უმეტესი მათგანი გარეგნულად გამოიყურება საღად, იმიტომ რომ მათ აქვს წვანე ფოთლები, მაგრამ განსაკუთრებით ალბის ხეების ხა ეგრეთ წოდებული ვერხვები, ზუსტად ალბის ხეებია, პირამიდული ვერხვი გახლავთ. ალბის ხე, ჩვენ ალბის ხეს ეძახით. მათი უმეტესობა არის დაზიანებული, გული არის დაამპალი, ასევე ფესვთა სისტემა და ქარის დროს ხდება მათი წამოქცევა. წამოქცევა და ან პირველ რიგში უნდა მოხდეს ასეთი საფრთხეშემცველი ხეების იდენტიფიცირება და შემდეგ უკვე მათი მოძრა და გატანა და ჩანაცვლება, რაც მთავარია. არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენს ქალაქს მალე ექნება მიწასარგებლობის აი ეს ამასთან დაკავშირებით და აი ამ გენგეგმის მთავარი კონცეფცია არის, რომ სამ მთავარ იმპერატივზე დგას აი ეს ქალაქის გენერალური გეგმა. პირველი გახლავთ ქალაქის კომპაქტურობა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქალაქი არ უნდა გაიზარდოს დღეს არსებული საზღვრების გარეთ, ანუ უნდა დარჩეს იმ საზღვრებში, რაც გვაქვს. და ეს მოხდა პირველ რიგში მოსახლეობის რაოდენობის კვლევიდან, ანუ და იმ ტენდენციებიდან, რაც მოსახლეობას მატებასთან არის დაკავშირებული და ამ გენგეგმის მონაცემებით დღეისათვის მოსახლეობა ქალაქში არის ესეთი სტაგნაცია გვაქვს ძალიან მცირე მატების ტენდენციით. ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს ქალაქის შიგნით არსებული რესურსი არის საკმარისი, რომ 2030 წლამდე დაკმაყოფილებული იქნეს აი ეს მოთხოვნა, რაც ქალაქის მოსახლეობის ზრდასთან არის დაკავშირებული. ასეთი მონაცემებია, რომ 2030 წლისთვის თბილისის მოსახლეობა მიაღწევს იმ რაოდენობას, რაც იყო 90-იანი წლების დასაწყისში, ეს იყო 1,300,000. ეხლა ამ ეტაპზე ამ ბოლო მონაცემებით არის 1,100,000 დაახლოებით და ზუსტად ეს რესურსი იქნება საკმარისი აი ამ მოთხოვნების საკმაყოფილებლად. აი ეს გენგეგმა გვეუბნება ესეთ ციფრებს, რომ აი ამ არსებული საზღვრების შიგნით არის 1,800 ჰექტარი რეზერვი მიწის, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას, მაგრამ ეს უნდა გამოყენება რა კუთხით? ხოი ზუსტად მაგას ეს უნდა გადანაწილდეს, გონივრულად უნდა გადანაწილდეს ეს 1,800 ჰექტარი მიწათსარგებლობის სხვადასხვა სახეებს შორის. Ну, აქ არის შეიძლება საინტერესოა ის, რომ დაახლოებით 830 ჰექტარი არის ბინათმშენებლობისთვის და რაც ჩვენთვის ყველაზე საინტერესოა, დაახლოებით 1,300 ჰექტარი უნდა ავითვისოთ საზოგადოებრივი მწვანე სივრცეების შესაქმნელად. და ეს რას ნიშნავს? მოგეხსენებათ, რომ ესეთი კვლევაც არ ჩატარდა, რა ერთ სულ მოსახლეზე რამდენია გამწვანებული ფართობი? ძალიან ცოტა, როგორც ხო, აი ჩვენ გქონდა 2006 წლის მონაცემი და აი დღეს გენგეგმის მონაცემებით ამბობენ, რომ არის დაახლოებით 3-5%, აი 3-ის არის, ხო. და გენგეგმა 2006-თან შედარებით ბევრი რამე მოხდა, ქალაქზე იმდენი შენობა ჩაიდგა და ეს ძირითადად ჩვენ მოგეხსენებათ, ხო, აი ამის ხარჯზე დაახლოებით 5%, ესე ამბობს გენგეგმა და არის ესეთი მოცემულობა, რომ შესაძლებელია ამ რესურსის პირობებში 2030 წლისთვის ეს ციფრი გაიზარდოს 10%-ამდე, რაც იქნება ძალიან კარგი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ აი ამ ციფრთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება მიექცეს გამწვანებული ტერიტორიების უწყვეტობას ქალაქის შიგნით და ჩვენ დავიწყეთ მუშაობა არსებული გამწვანებული ტერიტორიების აღდგენაზე და ძალიან უპირატესობას ვანიჭებთ ხაზობრივ გამწვანებულ ტერიტორიებს. აი მოგეხსენებათ, რომ 1961 წლის შემდეგ პირველად აღვადგინეთ თამარაშვილის გამზირი მთლიანად, იქ მოეწყო ინფრასტრუქტურა, საფეხმავლო ბილიკი გაკეთდა, განაცდა, სკამები დაიდგა, ესევე რობაქიძის გამზირი და შემდეგ ეტაპი იქნება სწორედ აი ამ ტერიტორიების ურთიერთკავშირების დადგენა, თუ როგორ შეიძლება გამწვანებული ტერიტორიები გადავიდეს ერთი მეორეში, მეორე მესამეში და ასე შემდეგ. სხვა შორის თვლით
თბილისის პროექტშია ეს რომ რაღაცნაირად ეს ზონები, თუმცა მე ისევაც ცოტა ძნელი წარმოგადგენი ადგილის ად არის დასაშვებელი. სპერელია გისმენთ. Алло, გამარჯობა. გამარჯობა. მე ესეთი კითხვა თხოვნა მაქვს. რომ ხდება ისე რომ ჩვენ ის ნიშანში ვცხოვრობ. არსად ირგული პარკი, სკვერი, არაფერი არ არის არსად. ხო და ეხლა იყიდება, ეხლა კი არა უკვე დიდი ხანია წერია და მარტო დღეს მომივიდა ეს აზრად. ტრამვაინა ტრავლეიბუსი პარკი იყო ისნის მეტროს პირდაპირ მილიციის უკან. ხო და ეს რამდენი ხანი იყიდება ტერიტორია. დახურულია ირგული შენობებია და შიგნით შვენიერი პარკი შეიძლება გაკეთდეს. არაფერი არ გვაქვს რომ ბავშვ კალიასკიდან ისე მივიყვანოთ რომ სადღაც ბავშვმა ისე ისუნთქო სადრე ეზოებში შეიძლება გატარება და ეხლა ყველა ეზო გარაჟის პარკი არის. ხო და აი ეს რომ გააკეთოს რომ 30,000 კვადრატული მეტრო იყიდება აი მილიციის უკან ისნის წინ და იქ შვენიერი პარკი გაკეთდება. ნუ თუ არავის არ აინტერესებს ბავშვი და ბავშვების ჯანმრთელობა, რომ ვეღარსად ვერ გაყვავს ბავშვები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მარტო ბავშვი კი არა, პენსიონერები დიდი არის. ყველა შეიძლება ქაუტონო ეს ყველა. ძალიან ვთხოვთ მთავრობაში როგორმე დააყენეთ ეს საკითხი, რომ ეს ფართობი შეისყიდონ და გააკეთონ ერთი ნორმალური პარკი. ისარგებლებს სენი ისრის რაიონი, ავლაბარი, სუყვალა. ყველა მოვა, იმიტომ რომ არსა და არაფერი არ არის. ერთი რიყეზია, მაგრამ ბავშვი თვით ნამდვილად არ ჩაყავს, უცივა და ქუკარია და იქ მარტო აქედან იქ კალიასკებით ვერ წახვალ. ძალიან კარგი, აი ეს კარგი კითხვა და შესანიშნავი შეკითხვა. გავწენინო და ესეც მინდა დავამატო, იცით, აი ასეთი მოთხოვნა საზოგადოებას აქვს, გავაკეთოთ პარკები თბილისში. აი რა ეშველება თქვენ ალბათ სოციალურ ქსელებზე იცით, რომ გაჩნდა რომ პარკები იყოს, უნდა რაც შეიძლება ბევრი და უნდა იყოს არა ისეთი, როგორც დღეს არსებობს გზაჯვარედინებს, სადაც ირგლი სათამაშო მოედნები არის იქ, სადაც მანქანები გადაკვეთის ადგილას მარტოდადებს, სწორედ აი ეს არის რაც ახლა ქალბატონო ბრძანა, ის რესურსი, რასაც გენგეგმა ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ყოფილი საწარმოების ტერიტორიები, რომლებიც დღეს თავის ფუნქციას აღარ ასრულებდეს, მოხდეს ასეთი ტერიტორიების აღნოსვა და მათი შემდეგ ზონირება, სად უნდა გაკეთდეს პარკი, სად უნდა მოხდეს ბინადმშენებლობა და ასე შემდეგ. ამ კონკრეტულ შემთხვევასაც აუცილებლად მოვიძიებთ და ამ საკითხს დავაყენებთ ნამდვილად თბილისის მთავრობაში. ვიცით, რომ უმნიშვნელოვანესია პარკების მშენებლობა ქალაქში, მოგეხსენება დაახლოებით 60 წელია არ გვაქვს საპარკე მშენებლობის პრეცედენტი, რასაც გვქვია კლასიკური დიდი პარკის მშენებლობის. გენგეგმის ჯგუფს აქვს რამოდენიმე შემოთავაზება და ადგილი, ცელი ტერიტორია, რომელიც არის თბილისის თვითმმართველის საკუთრებაში და ხდება ამ ტერიტორიების განხილვა, სად შეიძლება გაკეთდეს დიდი პარკი და სწორედ აი ამ მიმართულებით ვფიქრობთ, რომ მოხდეს დაგეგმა როგორც ბიუჯეტის, ასევე მოვიზიტოთ სხვადასხვა ინვესტორი, შეიძლება ბიზნეს სექტორის ჩაერთოს ამაში, როგორც ხდება უცხოეთში და ესეთი დიდი ზომის პარკები გაჩნდეს ქალაქში. ზუსტად ამის ხარჯზე უნდა აიწიოს აი მაჩვენებელ მერცულ მოსახლეზე გამწვანებული ტერიტორიების ფართობა, რაც დღეს დაახლოებით 5%-ია, გახდეს 10% 2030 წლისთვის. კავენინო, იცით, ეს პარკები ერთია, ეს მწვანე საფარი, მაგრამ აი დავშოთ რო რანაირი იქნება, აი ეზოების პრობლემა როგორ გადაწყდება, აი ეზოების, სადაც ავტოფარეხებია, იქ ავტოფარეხები, სადაც აი იცით, უბრალოდ ჩვენ აი ხა დავიწყეთ, აი მშენებლობები რაღაც სტანდარტში რომ მოექცეს, რომ აი ის რაღაც მწვანე ნაწილი მაინც იყოს. აი ზუსტად წელს ჩვენ დავიწყეთ მოსახლეობასთან ერთად ახალ შენობებს უნდა კონდეს მაინც და კი იქ სადაც შესაძლებელია შიდა კვარტალურ ტერიტორიებზე დაირგას ნერგები, ჩვენ წელს ესეთი ტერიტორიები მოვიძიეთ და მოსახლეობასთან ერთად ვრგავთ. რა თქმა უნდა, ერთ სეზონზე შეუძლებელია რომ ქალაქი სრულად შეივსოს, მაგრამ 5000 ნერგი დაირგო წელს ზუსტად შიდა კვარტალურ ტერიტორიებზე. ასე რომ ნელ-ნელა ეს პროცესი გაგრძელდება და თუ სადმე შესაძლებელია რომ ჩანაცვლდეს ან ჩავამატოთ მცენარეები, იქ აუცილებლად დავრგავთ ხეებს. თაწმინდის კალთებს რა ეშულება? ხო ჩვენ ჩემდა გასაოცრად მე ნახე გამწვანებული თაწმინდის კალთები. ეს თვითგანახლების პროცესი დაიწყო კალტენინა. თვითგანახლების პროცესიც არის, ძირითადად ფოთლოვანი სახეობები. ფოთლოვანი სახეობა წამოვიდა, კი. მოდის და ნუ ხშირად თვითონ მეტყევებსაც აქვს ესეთი მიდგომა, რომ როდესაც ხდება
სანიტარული ჭრა იქ არ ხდება შერგვა გარკვეულ პერიოდის მანძილზე ელოდებიან როგორც ამობა თვითგანახლება და შემდეგ უკვე გეგმავენ აღდგენით ღონისძიებებს ორი სხვა ამის პრეცედენტი ორი სვანელი ხავს გისმენ ალო დიახ გამარჯობათ მოგესალმებით ეს ყოველთვის სასიხარულო ამბავია რასაც ქალბატონი ბრძანენ მაგრამ მეორე მხარე არ აქვს ასეთი ხომ არ არის საჭირო გაზიარება გამოცდილების დასავლეთის ქვეყნებთან რომლებიც ფაქტიურად არ აქვს ისეთი ტექნიკის აკეთებენ ამ ყველაფერს რომ ვთქვათ არ შეიმჩნევა ტელეფონი ცოტა შორს დაიჭირო ვთქვათ ის გარდიხე მასთან სწრაფმდადი ამ არის მის ქალბატონო უკაცრავად შეგიძლიათ კიდევ ერთი მსმენელი აი მე უბრალოდ ვიტყვი სწაფზარდხებზე ქონდა ქალბატონს საუბარი და ამის გამოცდილებაც არის უცხოეთში მაგრამ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ისეთ სახეობებზე რომლებიც თბილისისთვის არის ადაპტირებული ანუ თბილისისთვის ადგილობრივი სახეობებია და ტრადიციულად ჩვენთან ხარობდა რა თქმა უნდა არსებობს სწრაფად მზარდი სახეობები ამას უფრო იყენებენ აი ენერგოტყეებისთვის სადაც უცებ და გაიზარდოს და მოიჭრას, მაგრამ ქალაქისთვის ვცდილობთ, რომ აიც ისეთი სახეობები, სწორედ აი ამის პრეცედენტი დავიწყეთ წელს, აღვადგინეთ ნუში ბაღები ქალაქში და ნუშიც არის ზუსტად ესეთი სახეობა. გისმენთ, უკაცრავად კითხვაზე პასუხი გვინდა და გისმენთ. შეიძლება გვიპასუხოს. იპოდრომის ტერიტორია, რომელზეც უკვე ზღაპრები ზოგი რასწობა, ზოგი რასასუპირებენ იპოდრომის ტერიტორიას, რომელიც ჩვენ უბანშია, ნუ ძალიან დიდი დაჭირვა აქვს ჩვენი მთელი ძალიან დიდი მოსახლეობისთვის და თუ შეიძლება იპოდრომზე ძველი პოდრომის ძველი პოდრომის ტერიტორია სადაც არ არის განაში სადაც არ არის შეიძლება აი დაწვრილებით გითხრათ რა კი ბატონო ძალიან ისეთი დაწვრილებით ინფორმაცია მეც არ გამაჩნია ბოდიშ მოგიხდით უბრალოდ ვიცი ის რომ სადაც არ მიმდინარეობს დღეს მშენებლობა ეს არის კერძო ტერიტორია და სწორედ ამით მოხდა რომ გადარჩა ეს და დღეს ისიც სავსე არ არის სახლებით ამიტომ რადგან კერძოა ქალაქის მუნიციპალიტეტი ვერანაირ პასუხისგებლობას ვერ აიღებს და ვერც თავის პერსპექტივაში ჩასვამს ამ ტერიტორიას. რაც შეეხება იპოდრომის გარშემო, რაც ესე ნაწილ-ნაწილ გაიყიდა, იქ მოგეხსენებათ მრავალბილიანი სახლების მშენებლობა მიმდინარეობს და იქ ძალიან ბევრი კომპანია დღესაც პროექტი შეთანხმებული აქვს, სამშენებლო ნებართვა აქვს და ამ პროექტების შეთანხმებების დარღვევა შესაძლებელია ქალბატონინო. ვერ გეტყვით ის როგორ შეთავაზოს მერია მაგალითად ძალიან რთულია, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არსებობს ადეკვატური ტერიტორიები, რომელიც შეიძლება შესთავაზო, ანუ ადგილმონაცვლეობა ისეთივე პრესტიჟული ისეთივე პრესტიჟული ძალიან რთულია, იმიტომ როდესაც მოხდა ამ ტერიტორიების გასხვისება ესე ქაოტურად გეგმის გარეშე, მაშინ იყო მთელი ეს პრობლემა დაწყებული და ანუ ეხა ძალიან რთულია. ეს ტერიტორია რაც კერძო არის და მთლიანად გასხვისებულია, ის ჯერჯერობით გადარჩენილია და იქ მშენებლობა არ მიმდინარეობს და რა იგეგმება ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ მაქვს სამწუხაროდ. სამწუხაროდ ჩვენც არ უგებს ინფორმაცია ვეცადეთ მოგვეპოვებინა რა ხდებოდა აქ, მაგრამ ვერაფრით ვერ მოახერხეთ მე სამწუხაროდ ჩვენ კერძო ტერიტორია და მფლობელს კერძო ტერიტორია და უფლება თავისი შეხედულების სამებრ განავითაროს, თუმცა ქალაქთან შეთანხმების და არა ქალაქის ინტერესების საზიანოდ. ეს თუ აი ეს მომენტი არის, ეს კომპონენტი ჩადებული, ეს ძალიან კარგია და რა ეშველება ვერესხეობას. ქალბატონინო, აი ზოოპარკი როგორც ვიცით გადადის, მედიატური იყო არაჩვეულებრივი, მე სამწუხაროდ ვერ მივიღეთ, საცხენოსნო ტური ქონდა თბილისის ზოოპარკში, დაათვალიერეს ჩემმა კოლეგებმა ახალი ზოოპარკის მშენებლობა, ინფრასტრუქტურა როგორი იქნება, მაგრამ აი ეს ტერიტორია რანაირი იქნება, ხომ არსებობს ვერესხეობის განვითარების პროექტი. მე როგორც ვიცი, ისიც განხილვის პროცესშია და აი მაინტერესებს ახლა რანაირი იქნება ვერესხეობა. სამწუხაროდ თვითონ ვერესხეობა ეს განვითარების კონცეფცია არსებობს ჯერჯერობით. რა შეეხება პროექტს, პროექტი არსებობს მზიურის პარკზე, სწორედ აი ახლა დასრულდა. ეს არის როგორც დენდროლოგიური პროექტი, ასევე პარკის მშენებლობის პროექტი და ამ პარკის მშენებლობა მზიურის პარკის განახლება დაიწყება უკვე უახლოს მომავალში, რადგანაც პროექტი არსებობს. ზოოპარკის გადატანა მოხდება ეტაპობრივად, ძალიან რთულია რომ სწრაფად მოხდეს
მოხდეს ყველა იმ ცხოველის გაყვანა იქ ვოლიერების მშენებლობა ამას ალბათ რამდენიმე წელი დასჭირდება და რაც შეეხება ვერეს ხეობას მოგეხსენებათ რომ იქ წინა სეზონზე რგვების სეზონზე ჩვენმა სამსახურმა 4700 მცენარე დარგო კარგია რომ ამ თემას შეეხეთ იმიტომ რომ ხო იმ იქ ხეებს ძალიან გაუჭირდათ ქონდათ ადაპტაციის პერიოდის რთული იმიტომ რომ დიდი ზომის ხეები გადმოირგა ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი პროექტი ქალაქში აქამდე ესეთი პროექტი არ განხორციელებულა და იყო ძალიან დიდი ინტერესი საზოგადოების მხრივ მცენარეების დიდი ნაწილი დიდმა ნაწილმა ფერი შეიცვალა ზოგმა ტიტვის დაყარა თუმცა ეს მცენარეები იყო ცოცხალი ჩვენ მუდმივ მონიტორინგს ვაწარმოებდით პროფესიონალებთან ერთად როგორც ჩვენი სამსახურის ასევე დამოუკიდებელ ექსპერტებთან ერთად მათი შეფასებით მცენარეების 80%-ის მდგომარეობა იყო დამაკმაყოფილებელი და მათი ვარაუდი გამართლდა თბილისის გულშემატკივრების გასახარად და ჩვენ ამ სეზონზე დაახლოებით 12% ჩავანაცვლეთ ანუ 98%-მა გაიხარა მაშინ როდესაც იყო ესეთი თითქოს ესეთი სურათი რომ იქ ყველა ხე გახმა არა გახარების კოეფიციენტი იყო ძალიან მაღალი ძალიან მაღალი ანუ მაგრამ დღეს გვაქვს ჩვენი კტუიები დარგული რომელიც ვიზუალურად არის ყვითელი მებაღეები ამ პროცესს ამთარში ეძახიან დაჟანგვის პროცესს ისინი შემოწმებულია და ისინი ცოცხალია თუ კი კიდე გახმება ვერესხეობაში ხეები კონტრაქტორს აკვალდებულება რომ გაზაფხულზეც ჩაანაცვლოს ყველა მცენარე ახალი მცენარით იგივე სახეობის ასე რომ ვერესხეობაში სიტუაცია გვაქვს ძალიან კარგი იქ არიზონული კიპარისები ლაილანდის კიპარისები რომელიც დაირგოდა რომელიც ესე გამოიყურებოდა გაყუთლებული თითქოს გახმა მათი 88% გადარჩა და რაც გახმა ის ჩანაცვლდა კონტრაქტორის მიერ ისე რომ ამაში არ ყოფილა დამატებით მე ის მხრიდან არც ერთი თეთრი გადახდილი ქალბატონო ნინო ეცი ჩვენ საუბრობდით ვერესხეობაში რაც ეს ამბავი მოხდა ის მოვლენები რაც განვითარდა იქ ვერესხეობაში რომ იქ რაც ჭალის ტყეებისთვის და ვერესხეობისთვის იყო ის მცენარეები დაირგვებოდა აღმოჩნდა რომ ციტოვანები დაირგო არა ის ციტოვანები იქ ჭალის ტყეებისთვის დამახასიათებელი სახეობები დაირგვება ისევ თუ დაგენის ანაბრად დავტო არა ეს ორი სხვადასხვა ეს არის მიმართულება იმიტომ რომ ციტოვანი ხეები დაირგო ავტომაგისტრალის გასწვრივ კი ამდობა იმიტომ რომ მოხდეს ამ ავტომაგისტრალის გარკვეულწილად იზოლაცია იმ გამწვანებული ტერიტორიისგან რომელიც გარშემო იქმნება. რაც შეეხება ჭალის ტყეებს, ჭალის ტყეები დაირგვება ზუსტად იმ ტერიტორიაზე, ანუ იმ ჭალაში პირველ ტერასაზე, ვერეს პირველ და მეორე ტერასაზე, სადაც იყო, ხოლო ეს ციტოვანები დეკორატიული მცენარეები დაირგო ავტომაგისტრალის გასწვრივ, რომ მოხდეს აი ამ ავტომაგისტრალის იზოლაცია, როგორც ხმაურის, ასევე გამონაბულქვის, ასევე ვიზუალური ეფექტის, განსაკუთრებით ღამის სინათლეების, იმიტომ რომ მოგეხსენებათ იქ არის ზოოპარკი და ვოლიერები არის ზუსტად ამ ავტომაგისტრალის გასწვრივ და ეს მწვანე ბარიერი არის სწორედ იმიტომ გაკეთებული, რომ ეს მაღალი ინტენსივობის ავტომაგისტრალი რაღაცნაირად გამოიყოს ამ გამწვანებული ტერიტორიის. ეს ხმაურის დამცავი ბადეები შეიძლება გაკეთდეს ეს ტექნოლოგიები შემდეგ. ეს ისეთი ძვირი არ არის. ის შემდეგ შესაძლებელია. გარდა იმისა, რომ აბსორბცია უნდა მოხდეს იმ გამონაბოლქვის, არის ხმაურდამშობი ტექნოლოგიები ძალიან კარგი იქნება. თუმცა მე არ მესმის ვერესხეობაში ასეთი ინტენსიური მშენებლობა რამდენად შესაძლებელია და რისკთან არის ეგ დაკავშირებული მაგისტრალის გულის ხმაურს. მე გიგირგულებ ხსენებ განაშენიანება მიდი ზოოპარკი რო გადა ვარსებობს კიდევ ეჭვი რო იმ ზოოპარკის ადგილას კიდევ შენობები ვერ გეტყვით იმიტომ რომ ჩაიქმება ეს ყოველ შეუძლებელი იქნება რისკია სხვა რო არაფერი მართალი გზანდებით და მე როგორც მაქვს ინფორმაცია და მე კარგად ვიცნობ კონცეფციას ამ კონცეფციის მიხედვით მთელი ვერესხეობა უნდა იყოს არეკრეაციო ზონა საგანმანათლებლო და სპორტული ფუნქციით ანუ იქ აი ამ კონცეფციის მიხედვით არ უნდა მოხდეს სხვა სახის განაშენიანება თუ რამე არ შეიცვალა შემდეგ დეტალური პროექტირების დროს ყოველ შემთხვევაში დღევანდელი კონცეფციის მიდგომა არის სწორედ ასეთი იმიტომ რომ აქ ვირტუალურ დამკვეთად ჩაითვალა სწორედ ის ახალგაზრდობა რომლებმაც ესეთი სოლიდარობის მაგალითი გვაჩვენეს და ეს იყო მათი მოთხოვნა რომ მთელი ეს ტერიტორია ყოფილიყო რეკრეაციული ზონა ახალგაზრდებისთვის იქ ყოფილიყო სხვადასხვა სახის სპორტული და ასე ვთქვათ გამაჯანსაღებელი
ხო, ძალიან კარგი იქნება ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და ნახოთ ახლა როგორ განვითარდება. იმედია გვეყოფა იმის აზრი და ის ყველაფერი რომ აქაც შენობები არ ჩავდგათ, არ შეიძლება ამის გაგცხვა. ორფერ შენობისთვის არის მე მგონი, როგორც სპეციალისტები ჩვენთან ეთერში ამბობენ, რისკის შემცვლელი იქნება უსათაოდ. Да, ერთიც კავდენინო, მე მაინტერესებს აი თბილისის განახლების პროცესში, აი ძველი თბილისის განახლების პროექტი გაგრძელდება, ეს უბრალოდ მთლიანად დაიწყება აღმშენებლის მიმდებარე ტერიტორიები და ესენი. მაგრამ იქ ნებისმიერ შემთხვევაში არის მწვანე საფარის დეფიციტი. რანაირად მოხდება მისი შევსება თქვენ თუ ხართ საქმის კურსში, იგივე ბაღების გოფილექტის ბაღი, ის ატოს ბაღი, ეს აი ეს მწვანე საფარი ზოლი როგორ გაკეთდება, ეს და ამის რესურსი თუ აქვს დედაქალაქის ამ ნაწილს. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა მუნიციპალურ ფონდთან ერთად და რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი სწორედ აი ამ ახალი თბილისის კონცეფციის, რომ იქ მოხდეს საფეხმავლო ზონის განვითარება ისე, რომ ჩართული იყოს გამწვანებული ელემენტებიც. ამაზე მუშაობა მიმდინარეობს და გვექნება რაღაცა შედეგები მალე. იმედი ვიქონიო თვითონ მაინც. იმ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ სულ მცირე ტერიტორიაც კი, რომელიც არის მუნიციპალური, გავამწვანოთ და რაღაცნაირად მოვაწყოთ სულ მცირე რეკრეაციული ადგილი, ლოკაცია საჯარო სივრცე, რადგანაც მოგიხსენებათ, რომ დღეს არც ისეთი სტანდარტი, რომ როდესაც ადამიანი ფეხით სეირნობს, სადღაც 8-10 წუთის შემდეგ უნდა ჰქონდეს აუცილებლად შესაძლებლობა რაღაცა მცირე ზომის გამწვანებულ ტერიტორიაში დაისვენოს, რაც იქნება სკამი, წყლის სოკო და ასე შემდეგ. და სწორედ ეს არის მთავარი კონცეფცია, რომელსაც ვცდილობთ, რომ ჩვენ გავყვეთ ქალაქში. კავდენინო, ჩვენ ეთერში ეკო ვიქტორინის დროა, შეპირებული სათამაშო და კითხვაც. ეკო ვიქტორინა, შანსი ეკომეტრისგან. ხმელი ფოთლების გვამლი აზიანებს ადამიანის ჯანმრთელობას და გარემოს. მოდაწვავ ფოთლებს, გამოიყენეს სასუქად. ალბათ იცით, რომ თბილისში არსებობს საბავშვო სათამაშოების მუზეუმი, რომელიც 1927 წელს დაარსდა. ყოფილი ათაბეგობის ამჟამად ძმები ზუბალაშვილების ქუჩაზე მდებარეობდა, ამჟამად იქ არ არის, შეიცვალა ადგილმდებარეობა. საბავშვო ბაღი იყო და ეს სწორედ იმ შენობაში გახსნილა და მისი ინიციატორი გახდა შესანიშნავი ქალბატონი მწერალი და პედაგოგი, რომელმაც საგვარეულო თოჯინებისა და სათამაშოების კოლექცია, საგვარეულო ნივთი ყველა და უზარმაზარი ბიბლიოთეკა სასყიდლოდ გადასცა მუზეუმს და სახელმწიფო საერთოდ. უამრავი ადამიანი იღდა და ეხმარა მას იმისთვის, რომ გახსნილიყო ეს მუზეუმი, მათ შორის ისეთი მეცნიერები და მხატვრები არიან, დრო არ მეყოფა, რომ ჩამოგიჩვალოთ. ლადო გუდიაშვილი, მუსხელიშვილი, დიმიტრი უზნაზეცკი, უამრავი ადამიანი, უბრალოდ ახლა შეუძლებელია ამის ჩამოცვლა. 200-ზე მეტი უნიკალური ექსპონატი იყო მაშინ შეტანილი მუზეუმში. იმის მერე გაიზარდა მუზეუმი და დღეს ეს მუზეუმი, რომელიც ალბათ დარწმუნებული ვარ, ყოველას გათვალიერებული, მის სახელს ატარებს. გაიხსენეთ აი შესანიშნავი ქალბატონი და ორბელიანთა სამომავარი გახდა დედის მხრიდან, დიდი საგვარეულოს წარმომადგენელი. დაგვირეკეთ 2-41-92-42-92-92 და მიიღეთ შესანიშნავი პრიზი, ხის სათამაშო, ეკოლოგიურად სუფ და ძალიან საიმედო, თანაც ქართული სოციალური საწარმო კოდალასგან, რომელიც გთავაზობთ ასევე შესანიშნავ საახალწლო აქციას. შეგიძლიათ დახატოთ ნებისმიერი საახალწლო თემატიკაზე ნახატი, ბავშვმა უნდა დახატოს, გააგზავნეს სოციალურ ქსელზე, Facebook-ში ნახეთ მისი გვერდი, დადეთ ეს ნახატი და დეკემბრის ბოლომდე თქვენ მიიღებთ ზუსტად
თქვენი შვილის მიერ დახატული სათამაშოს მსგავს სათამაშოს, რომელიც არის გააკეთებული ეკოლოგიურად სუფთა წებოთი, ეკოლოგიურად სუფთა საღებავებით და ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება რაც მთავარია, ეს არის ქართული და ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დამზადებული, რომელსაც ეს ის ადამიანებსაც ჩვენ ვჯერდებით. და ერთით ქაბოტონი ნინო საახალწლოდ ნაძვის ხეებთან დაკავშირებით რამე განცხადება თუ აქვს მერიას, რა იგეგმება, მაინც გაიყიდება ეს საქმეს ნაძვის ხეები თუ როგორ დაბიჭვა თბილისის შემოგარენი, განსაკუთრებული ზედამხედველობა ხო არ იქნება? იმიტომ რომ არის შემთხვევები, მიუხედავად ამდენი გაფრთხილებისა, ასეთი იმის პროპაგანდის, რომ არ მოვჭრათ ეს ნაძვისხის წვერები, თუნდაც ახალდაგრგული ძალიან ხშირად გადაჭრილი გვინახავს ყველას. აი რა იქნება, რას გეკმაყოფს თბილისის მერია? თქო, და ზედამხედველობა იქნება გამკაცრებული ამ მიმართულებით. ჩვენ ერთ-ერთი შეგვიძლია მოუწოდოთ მოსახლეობას, რომ შეიძინონ ქოთანში ჩარგული ცოცხალი ნაძვის ხეები, რომლის გადარგვა იქნება შემდეგ შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ეს ჯობია იმას, რომ თუნდაც პლასტმასის ნაძვის ხეები ყიდოთ, რომელიც შემდეგ უკვე ნარჩენად რჩება და ეს ნარჩენიც არის ისეთი, რომელიც ბუნებაში ძალიან დიდი ხანი არ ისვლება. ასე რომ ქოთანში ჩარგული ნაძვის ხეები არის საუკეთესო გამოსავალი. თბილისის გარშემო იქნება ტყეებში განსაკუთრებული მონიტორინგი, თუმცა აქ ისეთი ნაძვები არ არის, რომ საახალწლოდ თბილისის გარშემო არ არის იმის საშიშროება, რომ იქ ნაძვები მოიჭრას და შემდეგ უკვე საახალწლო ნაძვის ხეებად გამოიყენონ. ეს ძირითადად მოგეხსენებათ არის სოჭი, რომელსაც ჩვენ საახალწლო ნაძვის ხეებს ვეძახით და ამის შემოტანა თბილისში ხდება როგორც წესი სხვა რაიონებიდან და არა თბილისის ტერიტორიაზე მოჭრილი. კარგი იქნება თუ ზედამხედველობის ბაზრები მაინც ეცეთ გისმენთ პასუხია ვიქტორს. დიახ, გამარჯობა. მე მგონი თუმანიშვილი. ქაბატონი თინათინ თუმანიშვილი. დიახ, ძალიან ეს პრიზის მისაღებად შეგიძლიათ მომწანდეთ, დატოვეთ მისამართი და აგირეკავთ ნებისმიერ დროს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ სახელი და გვარიც გითხარით? ოი, დავაგვიანეთ, გაითიშა. ძალიან კარგი შესანიშნავი პრიზი მივიღო. ბავშვები თუ ყავს, მართლა შესანიშნავია. ეს არ არის მარტო მამლები, ეს არის უამრავი სათამაშო ბაზლი, ასაწყობი სათამაშოები, მექანიკური სათამაშოებიც არის სხვათა შორის, რომელიც ძალიან კარგი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ქაბოტონ ნინო, ამასობაში ჩვენი საეთერო დრო ეკომეტრისთვის განკუთვნილი საეთერო დრო ამოიწურა. რაც იმის სტუმარი გახლდათ, თბილისის მერიის ეკოლოგიისა და გამწვანების სამსახურის უფროსი ქაბოტონ ნინო სულხანიშვილი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვისმენით, დიდი მადლობა იმიტომ, რომ გვითამაშეთ ჩვენს ეკოვიქტორნეში და დიდი მადლობა თქვენ ქაბოტონ ნინო. გისურვებ წარმატებებს ამ ძალიან ძალიან რთულ და ძალიან ძალიან საპასუხისმგებლო მუშაობაში. კარგად წამდებოდეთ მომავალში. გოთამდე გაცემოზე მუშაობდი ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე. მომავალში შეხვდრამდე. შევინარჩუნოთ ნიადაგები და გავაუმჯობესოთ სიცოცხლე მთელ პლანეტაზე. შემოგვიერთდით. ერთად შევქმნათ ჯანმრთელი გარემო მომავალი თაობისთვის. Экометрия.